მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ესეთი ყოველდღიური პროგნოზები და ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ორშაბათი დღის პროგნოზი. ვნახოთ აბა ორშაბათი დღისთვის რა ინფორმაციას ინახავს თქვენთვის ტარო. რა ინფორმაციას ინახავს თქვენთვის ტაბა ვნახოთ ორშაბათი დღისთვის. როგორ ხედავს ორშაბათ დღეს თქვენთან მიმართებაში? პირველი ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის როგორ ხედავს. პირველი ვარიანტისთვის ორშაბათი დღე, აბა ყურადღებით დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვსაუბრობ. აბა ვნახოთ ორშაბათი დღე. ორშაბათი დღე, თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები. რაღაც ჩაფიქრებული ხართ, იცით? რაღაც ოცნებებში ხართ. ამ ეტაპზე თითქოს კმაყოფილიც ხართ, რაღაცა სიყვარულით შეყრობილი ადამიანი, ხო? რაღაც ემოციებით და საზეყვარულო ემოციებში უფრო სწორად. საზეყვარულო ემოციებით შეყრობილი ადამიანი. რაღაც აი ესეთი ამაღლებული გრძნობებით და თან რაღაც ისეთი ინტუიციურიც, ინტუიციური. აბა ვნახოთ ორშაბათ დღეს როგორ ხედავს აბა ლენორმანი თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის ვნახოთ. ორშაბათი დღე სასიხარულო პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. სასიხარულო ინფორმაცია მოდის. აბა ვნახოთ საიდან, ვისგან, როგორ ნახეთ? აი პარტნიორი. პარტნიორული ურთიერთობიდან რაღაც კმაყოფილება და სიხარული გელოდებათ ორშაბათ დღეს. მინდა გაჩვენოთ ორივე ერთად. აი ნახეთ? აი ესე გამოიყურება. პირველი ვარიანტისთვის ორშაბათი დღე პარტნიორული ურთიერთობა ასე გამოიყურება. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, დასაქმება, სამსახური. ვინ სამსახურს ეძებთ, აბა ვნახოთ რა შანსები გაქვთ თქვენ ორშაბათი დღისთვის. ორშაბათი დღისთვის ალბათ რა შანსები გაქვთ, აბა ვნახოთ. არის შანსები, ჩემო კარგო, აბა ვნახოთ მეორე როგორ დაადასტურებს. რაღაცა ბარიერი არის, რაღაც დაბრკოლება არის, ეს ადვილად არ მოდის ეს რაღაც, ეს სამსახურთან დაკავშირებით ეს რაღაცა პრობლემა, მაგრამ აუცილებლად, აბა ვნახოთ, აუცილებლად სამყაროს თანადგომა, აი ნახეთ. სამყაროს თანადგომა, რაც თავარია, აი ნახეთ, სამყაროს თანადგომა და თქვენ მოახერხებთ აი ამ ბარიერის გადალახვას. აუცილებლად იქნება ისე, როგორც თქვენ გინდათ სამსახურთან მიმართებაში. შემდეგ ჯანმრთელობა. აბა ვნახოთ ჯანმრთელობას როგორ ხედავს, ნახოთ აბა ორშაბათი დღისთვის. ლენორმანი როგორ ხედავს თქვენ ჯანმრთელობას? აბა ვნახოთ რაღაცას აღწევთ თავს, რაღაცისგან თავისუფლდებით. აბა ვნახოთ რა არის ეს. აჰა. საით მიდის ეს? აი ნახეთ, გზა ჩანს გამოთავისისა, გზა ჩანს გამოჯამთელებისკენ. გამოჯამთელ, რაღაცას ამარცხებთ თქვენ ძალიან კარგად. და აგრეთვე ჯანმრთელობას უნდა მიაქციოთ ყურადღება, გარდა იმისა, რომ თქვენ გამოჯანმრთელება ჩანს თქვენთან. აბა ვნახოთ ესეც. აი, გამოჯანმრთელება ჩანს. მიაქციეთ ჯანმრთელობას ყურადღება აუცილებლად. პირველი ვარიანტი. სოციუმში თქვენი ურთიერთობა ორშაბათი დღისთვის. აბა ვნახოთ. ორშაბათი დღის სოციუმი, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა, ოჯახთან თქვენი ურთიერთობა. მეტი სიფრთხილე გამოიჩინეთ ახლობლებთან ურთიერთობაში. მეტი სიფრთხილე და დიპლომატია. აი, ყველაფერი მშვიდობიანად იქნება. ძალიან კარგად. მთავარია სიფრთხილე გამოიჩინოთ ორშაბათ დღეს. ძალიან ბევრს ნუ ილაპარაკებთ და რასაც იტყვით ძალიან მოზომილად.
თითოეულ სიტყვას დაუფიქრდით. აი ეს გააკეთეთ. Შემდეგ და მივედით ჩვენ ჩანაფიქრი ორშაბათი დღისთვის, რასაც გეგმავთ. აბა ნახოთ, ვინც გეგმავს ახლა სასამართლო მაგალითად. სასამართლოში რაღაც აი პასუხს ელოდება ზოგი, ხო? სასამართლო გადაწყვეტილებას, ასე ვთქვა. აბა ნახოთ, ვინც ელოდება სასამართლო გადაწყვეტილებას, მათთვის პასუხი. მათთვის პასუხი არის შესანიშნავი, გადასარევი, ოქროს გასაღები, რომელიც თქვენს ხელთ არის, სინათლე, რომელიც არის გამარჯვების ტოლფასი. გამარჯვება გელით თქვენ აი ამ სასამართლო საკითხთან დაკავშირებით. მეორე საკითხი. ჩანაფიქრთან საუბრობთ ჩვენ, ჩანაფიქრზე. პირველი იყო სასამართლო, მეორე ჯანმრთელობის საკითხი. ნახოთ. ჩანაფიქრი თქვენი ურშავათი დღისთვის ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ნახეთ, აკაც პრობლემური ამოვიდა რაღაც, ჯანმრთელობას მიაქციეთ ყურადღება, ჩემო კარგო. აუცილებლად ჯანმრთელობა, აკაც ჩანს გამოჯანმრთელება ნახეთ. აი. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ორშაბათი დღისთვის ჩანაფიქრი თქვენი. თუ ეს მიმართულია სამსახურთან, აბა ნახოთ როგორ ხედავს. ნახოთ თუ ეს დაკავშირებულია თქვენ სამსახურთან. სამსახურთან დაკავშირებით მშვიდობა და სიკეთე. და საკრალური ციფრი 9-იანი და ძალიან კარგი სამყაროდან ხელი შეწყობა გაქვთ. აი ნახეთ, დაფარულია ინფორმაცია, ნახოთ ეს რა ინფორმაცია, თუმცა აქვე ჩანს რომ კარგი ინფორმაცია. და რაღაცა მთავრდება, რაღაც მომაბეზრებელი, რაღაც შეიძლება ეს გაუთავებელი კონფლიქტი რაღაცა საკითხთან დაკავშირებით, მე ვსაუბრო ფინანსებთან დაკავშირებით და ესეც გადის. აი ეს კიდე თქვენ, გამარჯვებული და კმაყოფილი. ხო. აი ეს იყო პირველი ვარიანტისთვის ინფორმაცია ორშაბათი დღე. აბა ნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. ორშაბათი დღე როგორ? რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ორშაბათი დღისთვის ლენორმანს? ზოგადად როგორ ხედავს აბა ორშაბათ დღეს მეორე ვარიანტისთვის? ზოგადად როგორ ხედავს? აჰა, რაღაცა პრობლემა ჩანს. ორშაბათი დღეს მე არ ვიცი თქვენ ახლა რას გეკმავთ. მაგრამ რაღაცა პრობლემა არის, რომელიც თქვენი გადასალახია, თქვენი გასაკეთებელია, თქვენი მოსაგვარებელია. აი ნახეთ, თქვენი კმაყოფილება ჩანს, აი თქვენი კმაყოფილება ჩანს. აბა ნახოთ, შევხედოთ ახლა. პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტის პირადი ურთიერთობა, ნახოთ. პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს? პირადი ურთიერთობა ეგრევე ამოვიდა საკოწილო ბეჭედი. აბა ნახოთ მეორე არკანი რამდენად დაადასტურებს ამას. ეს რა არის? აა, ლაპარაკი გაქვთ, ლაპარაკია ამაზე, რაღაც თქვენს დაოჯახებაზე, თქვენს გაბედნიერებაზე არის ოჯახში და საერთოდ ყველა ამითია დაინტერესებული, თქვენი ახლობლები. და გითანაგრძნობენ ძალიან, გვერდში გიდგანან. მეორე, კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, სამსახური, ახალი სამსახური, ხო? როგორ წარიმართება თქვენი საქმე? აბა ნახოთ სამსახურში. სამსახურთან ფინანსები, კარიერა. ეს რა არის? აჰა, პარტნიორული ურთიერთობა სამსახურში ძალიან კარგად მიმდინარეობს, ძალიან კარგად. აბა მეორე არკანიც როგორ დაადასტურებს? და ეს თქვენ, თქვენი კმაყოფილება ჩანს ამასთან დაკავშირებით. არ არის გამორიცხული, რომ სამსახურში გქონდეთ რაღაც სასიყვარულო რომანი. აი რა, ესე ამოვიდა და ამის თქმის საფუძველს მაძლევს ეს. აი ნახეთ, არ არის გამორიცხული, რომ აი ესე მოხდეს რაღაცა სამსახურეობრივი რომანი, ასე ვთქვათ. შემდეგ ჯანმრთელობა. აბა ნახოთ ჯანმრთელობას როგორ ხედავს ორშაბათ დღეს თქვენთვის, მეორე ვარიანტისთვის ჯანმრთელობას როგორ ხედავს? მეორე ვარიანტისთვის ჯანმრთელობას როგორ ხედავს? ჯანმრთელობა მეორე ვარიანტისთვის შვენიერი, კარგი და აბა მეორე არკანიც როგორ დაადასტურებს ამას, ნახოთ. შესანიშნავი კმაყოფილება ჯანმრთელობის მხრივ, ენერგია, მხნეობა.
და სოციუმში ურთიერთობა ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართ, ოჯახის წევრების მიმართ, ურთიერთგაგება, ნახოთ აბა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ადამიანების თანადგომას. ნახოთ, ორშაბათი დღისთვის როგორ არის? ხო, რაღაცა უთანხმოება გაქვთ ადამიანებთან. ნახოთ აბა, ეს ოჯახშია? ოჯახში. სავარაუდოდ ოჯახში. აბა, სამსახურში ნახოთ. სამსახურშიც სიფთხილია საჭირო. სამსახურში სიფთხილი და დიპლომატია გამოიჩინეთ, რაღაც გაფთხილებთ არგანი. და ზოგადად ისე ზოგადად როგორ ხედავთ აბა საზოგადოებაში. ზოგადად საზოგადოებაში მისაღები ხართ და სასურველი, მაგრამ თქვენი რაღაცა ხვალინდელი რაღაცა ესეთი პრობლემა, ხო? მაინც და მაინც ხასიათზე ვერ ახართ, რომ საზოგადოებასთან იკონტაქტოთ. რაღაცა პრობლემა იქნება ხვალ. არ არის გამორიცხული, რომ ცოტა-ცოტა ჯანმრთელობის მხრივ იყოს ეს პრობლემა და სამსახურშიც. ჩანაფიქრი ყვალინდელი დღისთვის, მეორე ვარიანტისთვის, როგორ გამოიყურება აბა თქვენი ჩანაფიქრი? ეხლა ცალცალკე ვთქვათ, სასამართლო, ჯანმრთელობა, კარიერა, ბიზნესი. ვთქვათ, აი სასამართლო გადაწყვეტილება ვნახოთ აბა. იცით რატო ვამბობ? სასამართლო სატო უსვავ ხალხს, იცით? ძალიან ბევრს აინტერესებს აი იმიტომ, ძალიან ბევრს. აბა ვნახოთ, რაღაცა გადაწყვეტილება, ხო? რაღაცა გადაწყვეტილება კონფლიქტით მთავრდება. კონფლიქტით, კონფლიქტს ხედავს ამ რაღაცა გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, აი გაფრთხილება. სასამართლოში ვისაც აქვს საქმე, გაფრთხილება, ჩემო კარგო, რაღაცა კონფლიქტის გზით ხდება რაღაც მოწესრიგება და აი თქვენი გამარჯვება, ძალიან კარგი მშვიდობიანი არკანი ამოვიდა. ორშაბათი დღის მეორე ვარიანტი, ვისაც აქვს სასამართლოში საქმე. მართალია ნერვიულობა, მაგრამ თქვენ საკეთილდღეოდ ვთავდება. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, სამსახური, ახალი საქმიანობა, აბა ნახოთ როგორ ხედავს ხვალ. რაღაცა მთავრდება აი ამ სამსახურთან დაკავშირებით და აქვე რაღაცა იწყება. აი ნახეთ, არ არის გამორიცხული, რომ ახალი სამსახური მონახოთ თქვენ. აი პირდაპირ ამოვიდა დაწესებულება, აი სიხარული. სიხარული დაწესებულებასთან დაკავშირებით. და მოდით ახლა კონკრეტულად, რასაც თქვენ ფიქრობთ, აბა ხვალ, რაც გაქვთ ჩაფიქრებული, როგორ ხედავს ლენორმანი აი ამ კონკრეტულ ჩანაფიქრს? აბა ვნახოთ, ამ კონკრეტულ ჩანაფიქრს მეორე ვარიანტისთვის. კონკრეტული ჩანაფიქრი ორშაბათი დღისთვის. კონკრეტული ჩანაფიქრი ეს თქვენ ხართ. აბა ვნახოთ საიტი ყურებით და აქეთკენ რა ხდება. აქეთკენ რა ხდება და აქეთ რა ხდება. კონკრეტული ჩანაფიქრი. კონკრეტული ჩანაფიქრი თქვენი არის როგორც ფინანსები, ასევე პირადი ურთიერთობაც. აბა ვნახოთ როგორ წარიმართება ფინანსები ორშაბათ დღეს. ორშაბათ დღეს გადასარევად და აბა პარტნიორული ურთიერთობა როგორ წარიმართება? პარტნიორული ურთიერთობა რაღაცა მთავრდება თქვენს შორის და ვნახოთ აბა და ამავე დროს შეიძლება ითქვას რაღაცა, შეიძლება ეს დაპაუზებული ურთიერთობა და აქვე რაღაც აი ეს ურთიერთობის განახლებაც შეიძლება იყოს. აი ნახეთ, რაც არის დაკავშირებული ოჯახთან. რაღაც თითქოს განახლება ხდება ურთიერთობის, დაპაუზებული ურთიერთობის გაგრძელება, რაღაც აი ესეთი. ну чуди варианти არის დამთავრდეს მაგალითად. чуди варианти ეს არის, მაგრამ არ მინდა ხოლმე ცუდი ვარიანტის გაჟღერება, ესე ხმამაღლა, შეიძლება ამან გამოიწვიოს დაპროგრამება ადამიანების. და ამიტომ მე უფრო ვამბობ ასეთნაირად, რომ ეს არის უფრო რაღაცის დასასრული და იქვე რაღაცის დასაწყისიც. რაც მთავრდება, იქვე რაღაცა იწყება, ხო? აქსიომა ეს. შეიძლება იგივე არა, მაგრამ სხვა გამოჩნდეს. ხო, და აი ესეთი სხვა, ხო? მიგიყვანთ ბედნიერებამდე, რაც პირდაპირ დაკავშირებული ოჯახთან, სახლთან და ბედნიერებასთან. აი.
აი ესეთ ნაირად გავშალეთ და მოგაწოდეთ ორშაბათი დღის პროგნოზი ორ ვარიანტად. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება პოპულარობისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგცეთ აი ესეთი ინფორმაციები და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. დამირეკეთ, დამემესიჯეთ 599577433, ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი და ვიდეოს ქვემოთაც წერია. ჩამოთვლილი ეს აპლიკაციები, ყველაფერი ინფორმაცია და ჩემი ტელეფონის ნომერი იქაც წერია. დამირეკეთ და უფრო მეტი ინფორმაცია მიიღეთ პირადად გასაუბრების დროს. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და მშვიდობიანი და წარმატებული ორშაბათი დღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.